температура иклепс, замтари ахлоудеба. Амитом ахла сорет имиз друаром ткоен са автомобиль за изрунут, та циви замтриствис моам задот. Ам видеоши агихснит ра арис саджиро да ауцилебели имиствис ром автомобили замтар срул мзад опнаши шахтес. Განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საბურავები, აკუმულატორი, ანტიფრიზი ძრავის გაგრილების სისტემაში და მუხრუჭები. თუმცა კიდევ რამდენიმე დეტალს სჭირდება შემოწმება და საჭიროების შემთხვევაში მწყობში მოყვანა. Სამთარში ავტომობილით უსაფრთხოდ გადაადგილებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საბურავებია. Უფრო კონკრეტულად მანქანას სამთრის საბურავები უნდა ჰქონდეს, ან ეგრეთ წოდებული ყველა სეზონის საბურავები ძალიან კარგ მდგომარეობაში. Თუმცა ზამთარში საუკეთესო გამოსავალი ყოველთვის ზამთრის საბურავია. Радган ეგრეთ წოდებული ყველა სეზონის საბურავების სამოხრუჭე მანძილი ყოველთვის უფრო დიდია. Აი, ზაფხულის საბურავებით ზამთარში გადაადგილება კი არც ერთ შემთხვევაში არ არის რეკომენდებული. Tegeda Motors-ი გირჩევთ, დააყენეთ ავტომობილზე ზამთრის საბურავები მაშინ, როდესაც ტემპერატურა 7 გრადუსს ჩამოცდება. Გაითვალისწინეთ საბურავების ასაკიც. Ეს განსაკუთრებით ზამთრის საბურავების შემთხვევაშია მნიშვნელოვანი, რადგან წელიწადში ყველაზე მცირე ხნით გამოყენების გამო ზამთრის საბურავები ნაკლებად იცვიტება, სამაგიეროდ ძველდება. Аккумуляторის შეცვლა უმეტეს შემთხვევებში ზამთარში ხდება ხოლმე საჭირო. Tegeda Motors-ში მაღალხარისხიანი აკუმულატორების ყველაზე დიდი არჩევანია. Ზამთრის მოახლოებასთან ერთად უდიდესი მნიშვნელობა აქვს ძრავის გაგრილების სისტემაში სითხის შემოწმებას, რომლის გაყინვა მთელი სისტემის დაზიანებას გამოიწვევს და შესაძლოა ძრავაც ფიასკომდე მიიყვანოს. Თოვლსა და ყინვაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სამოხრუჭე სისტემა გამართული იყოს. შესაბამისად, ზამთრის წინ სისტემის შემოწმება აუცილებელია. Сасурველი და პრაქტიკულია, რომ ეს ზამთრის საბურავების დაყენების დროს გააკეთოთ. Საბურავების შეცვლისას მარტივად მოწმდება სამოხრუჭე დისკები და ხუნდები. Ზამთარში ასევე აუცილებელია, რომ საქარემინის მწმენდების აუსში ესხას ისეთი სითხე, რომელიც არ იყინება. Tegeda Motors-ი გირჩევთ, გამოიყენეთ გერმანული ბრენდის, Sonax-ის და ფრანგული ბრენდის მოტულის ზამთრის სითხეები იმისთვის, რომ თქვენი ავტომობილის მინები იდეალურად იწმინდებოდეს. Ამასთანავე ხარისხიანი სითხე მინის მწმენდს იცავს. Განსაკუთრებით ზამთარში, როდესაც ადრე ღამდება, ავტომობილის მაშუქები არამარტო უნდა ანათებდეს, არამედ სწორად და ზუსტად უნდა იყოს დარეგულირებული. წინააღმდეგ შემთხვევაში ან გზა არ იქნება სწორად და ეფექტიანად განათებული, ან შემხვედრ ტრანსპორტს შეუშლით ხელს. და ბოლოს, Tegeda Motors-ში შეგიძლიათ შეიძინოთ ზამთრის საუკეთესო აქსესუარები ავტომობილისთვის. Tegeda Motors-ი გაფრთხილებთ. Ზამთარში, მოყინულ გზაზე ავტომობილის მართვისას მოერიდეთ მკვეთრ მანევრს. Ფრთხილად ააჩქარეთ და ფრთხილად დაამოხუჭეთ მანქანა.